მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. იღბლიანობა თქვენ ცხოვრებაში, წარსულში, აწყოში და მომავალში. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს იღბლიანობას წარსულში, აწყოში და მომავალში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. წარსული და აწყო თქვენ იცით, მაგრამ მომავალი არ იცით. მომავალი ტარო მიცის სამაგიეროდ. აბა ვნახოთ, რა პასუხი აქვს თქვენზე, რამდენად იღბლიანი მომავალი გექნებათ, რისთვის უნდა იყოთ მზად. ნახოთ, აბა რის დასახვედრად. რა თქმა უნდა, ბედნიერებასაც ჭირდება თავისებური დახვედრება, ხო? დახვედრა. სწორად. ნახოთ, რა ბედნიერება მოდის თქვენ ცხოვრებაში. ხო, ჯერ შევხედოთ, მივყვეთ ახლა. წარსული, აწყო და მომავალი. როგორ ხედავს ტარო თქვენს წარსულს? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჭეთ აი ესეთი ვიდეოები, ესეთი ინფორმაციები. შეიძლება ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რომ აი ძალიან გამოკადგეთ და გაგახსენდეთ შემდეგ აი ეს ვიდეო. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს. აი ამ დასათაურებით იღბლიანობა თქვენ ცხოვრებაში, წარსული, აწყო და მომავალი. ნახოთ, როგორ ხედავს. წარსული, აწყო, მომავალი. წარსული, აწყო, მომავალი. აქეთ არის წარსული. ნუ გადავათანაბრებ ცოტას. აი აქეთკენ, აი ეს. წარსული, აწყო, მომავალი. აბა ვნახოთ, თქვენი წარსული როგორ ხედავს ტარო? თქვენს წარსულს. წარსული. ой. რა ცუდი წარსული გაქვთ. რაღაც ტკივნეული დასასრული. დამთავრდა, დასრულდა და წარსულშიც წავიდა, ხო? მაგრამ ძალიან მტკივნეული იყო, ძალიან. ვერაფერს ვერ იზად. ეხლა მე აღჭირდება კიდევ მეორე დასტა. აი ოშო ზენტაროს შევეკითხები, ესე იგი ეს წარსული რასთან იყო დაკავშირებული? აი ესეთი ესეთი მტკივნეული წარსული, რაც დამთავრდა, დასრულდა. მაგრამ იქვე იწყება რაღაც ახალი, ცხოვრება გრძელდება. ხორება გრძელდება და აბა ნახოთ, როგორ ხედავს აი ამ თქვენს წარსულს ოშო ზენტარო. რატო ჩანს ესეთი მტკივნეული ფიქრები და თქვენი ფიქრებიც აქ ამოვიდა. თქვენ ნუ ღარ ფიქრობთ ამაზე, წარსულია ეს და გაუშვით წარსულში. წარსულია, მთვარე. ნახეთ, მთვარე. ეს არის წარსული და თქვენი ფიქრები. რაღაც ჩაიძირებით ხოლმე იმ ფიქრებში და ნახოთ, რასთან იყო დაკავშირებული ეს მტკივნეული წარსული. შეიძლება რაღაც ვიღაც პიროვნება ან რაღაცა სიტუაციაში იმყოფებოდით, რამაც გამოიწვია თქვენი გამოფიტვა, ნერვული, ემოციური, ფიზიკური. ქაოსია თქვენ სირგულივ. თქვენ სირგულივ სიტუაცია იყო, ნუ არ ვიცი, კიდევ როგორ შეძელით ცხოვრება და არსებობა ასეთ სიტუაციაში. ასეთ სიტუაციაში ფაქტიურად გამოიფიტეთ. გამოიფიტეთ, მაგრამ არა უშავს, ვინაიდან ცოცხალი ხართ და ასე ვთქვათ, სამყარომ ჩათვალა საჭიროთ, რომ თქვენ ყოფილიყავით ცოცხალი და გაგეგრძელებინათ ცხოვრება, ესე იგი ესეა საჭირო. რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ესე იგი ესე იყო საჭირო. ეს არის თქვენთვის გაკვეთილი, ეს არის თქვენთვის გამოცდა და განსაცდელი. და განსაცდელი ეს არის ყველაზე ძვირფასი. ნუ გაარჩინე განსაცდელსაც, რა თქმა უნდა, კიდევ და კიდევ ვამბობ, რომ ყველას, ჩვენ, თქვენც და მეც, ჩვენი ახლობლები, ჩვენი საყვარელი ადამიანები, ჯანმრთელად გვიმყოფე, ბედნიერად გვიმყოფე და დანარჩენი, დანარჩენი ყველაფერი მოგვარდება ხალხო. ყველაფერი მოწესრიგდება. ამიტომ არაფერზე არ ღირს ნერვიულობა. ხო, რა შეიძლება ეხლა ეს ავიღოთ და შემდეგი. აწყო. გადავედით აწყოზე.
წარსული ხო თქვით, ახლა აწყო. აწმყო. Ну, აგრძელებთ ცხოვრებას, ეს უკვე მომწონს, იმედიანად, რწმენით. Და რაღაც გაქვთ მიზნად დასახული და ვნახოთ აბა რა არის ეს. Რა არის ეს? Იმედიანი არკანია, მომეწონა. Უკვე ხალისედაც ხართ მოსული. Да, ай, рагаца თქვენ საქმეში ყოვებთ შვებას. Симშვიდეს, სული სიმშვიდეს. Да, ай, ეს საქმე გავიწებთ იმ царსულს. თუნდაც ეს საქმე არ ყოფილიყო, თქვენ მაინც უნდა დაგეძლიათ ეს царსული და ეს ფიქრები. Царსული რამდენადაც царსული არის მკვდარი. ყოველი ჩემი ნათქვა მის სიტყვა, ეს უკვე царსულია. გესმით? ყოველი ჩემი მოქმედება, ეს უკვე царსულია. მომავალი არის ის, რაც მოდის. აბა ვნახოთ ახლა. აი ახლანდელი თქვენ, როგორ ჩანხართ? აწყოში. აწყოში შინაგანი ხმა. ნახეთ. შინაგანი ხმა კარნახობთ, რომ ყველაფერი ჯერ კიდევ ისევ წინ არის, ყველაფერი კარგი. აა თქვენ რაღაცასთან გაქვთ შეხება, რაღაც ახალ სიტუაციასთან, რაღაც ახალ ბედნიერებასთან, რაღაც ახალ კარგ ამბავთან. ეს შეიძლება იყოს წარმატება, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერაში. კარგი ამბავი, რომელიც მოდის თქვენკენ. კარგი ამბავია. აა იცით რა არის? ეს არის მრავალწახნაგოვანი. მრავალმხრივი ბედნიერება. რომ ინტუიცია განვითარებული. დააკვირდით, რომ ინტუიცია თანდათანობით გაგივითარდებათ. თუ არ გაქვთ უკვე განვითარებული, ჩანს თქვენი ინტუიცია განვითარებული. და მომავალი ვნახოთ აბა, მომავალი. მომავალი თქვენი. ოჰო. მომავალში ჩანს თეთრ ცხენზე ამხედრებული ვაჟკაცი, რომელიც მოდის თქვენკენ. ეს ვიდეო აშკარად ქალბატონებისთვის არის. აბა ვნახოთ, რა მოდის მომავლიდან. მომავლიდან მოდის უზრუნველი ცხოვრება, ჩემო კარგო, უზრუნველი. ბედნიერება. და თქვენი აი ესეთი მიზანდასახული, ძალიან ესეთი ენერგიული სვლა. რაღაც გაქვთ დასახული მიზნად და პირდაპირ მიდიხართ აი იმ გზაზე. რას მოგიტანთ ეს გზა? ნახოთ. რას მოგიტანთ ეს გზა? აქაც შანს ნახეთ გზა. ნუ გავიწყდებათ და თქვენს მფარველ ანგელოზზე სწრაფად ნოივლით. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, რომ მომაქციე ყურადღება აქვე ვარ და რაღაცად ჩამაგდე. ხო? და ამიტომ ყური უკდე თქვენს მფარველ ანგელოზს. მას რაღაცის თქმა უნდა. მიაქციეთ ყურადღება მინიშნებებს. სამყაროს მინიშნებებს იქნებ რისი თქმა უნდა, ხო? თუნდაც სიზმრის სახით, თუნდაც ქუჩაში რომ მიდიხართ ვიღაცამ რომ ჩაილაპარაკოს რაღაცა, ესეც მინიშნება. ან დიალოგს რომ მოკრათ ყური, ესეც მინიშნება. შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს ის წინადადება, ის ფრაზა რაღაცა. ეხლა მე მაინტერესებს და ჩვენ ვსაუბრობთ თქვენს იღბლიანობაზე. იღბლიანობა თქვენ ცხოვრებაში წარსული აწყო და მომავალი. როგორ ხედავს თქვენს იღბლიანობას ზოგადად კარტი? პირად ცხოვრებაში ვნახოთ აბა თქვენი იღბლიანობა. თქვენი იღბლიანობა. კი, კი, ინტუიცია ჩანს აქ, ინტუიცია გაქვთ. ინტუიცია გშველით. იღბლიანობა, სხვათაშორის, მამაკაცთან მიმართებაში იღბალი გწყალობთ თქვენ. შარმი გაქვთ რაღაც ისეთი, რომ რაც მოსწონთ მამაკაცების, მამაკაცის სქესს, ასე ვთქვათ, მამრობის სქესს. მაგრამ რა არის იცით ეს მარტო მოწონება ხომ არ არის, ხო? ზოგი შეიძლება ყოფნიდეს მარტო ფიზიკური მოწონება, მაგრამ ინტელექტუალურად განვითარებული ადამიანისათვის და მენტალურად განვითარებული ადამიანისათვის არ არის საკმარისი მარტო ფიზიკური მოწონება. მას უნდა აგრეთვე სულიერიც. სულიერი მოწონებაც უნდა. სულიერი სიყვარული, სულიერი საუბარი.
სულიერი მიდგომა, ხო? სული. ასეთი ურთიერთობა უფრო დიდხანსლებს და დაოჯახებით გვირგვინდება ხოლმე, ვიდრე აი ესე ხორციელად დაკავშირებული წყვილი. როცა ფიზიკურად არის ლტოლვა, ხშირ შემთხვევაში ეს ასეთი გრძნობები და ასეთი ურთიერთობები ცდება, ნელდება ეს გრძნობა და სულიერ გრძნობას და სულიერ ურთიერთობას ვერაფერი ვერ გაანელებს, იცით? იქ არის უკვე მაღალი ენერგეტიკული ვიბრაციები ჩართული, იქ არის სამყარო ჩართული, სიყვარული თვით, ღვთიური ენერგია, მაღალი სიხშირეები. ხო და ამიტომ შეიყვარეთ ადამიანებო ერთმანეთი სულიერად, გულით და სულით შეიყვარეთ ერთმანეთი, მარტო ფიზიკურად არა. აქ ჩანს თქვენი იღბალი, კი ბატონო, რაც ვთქვით, მამრობით სქესთან დაკავშირებით. ნახოთ, რამდენად ერთგულები არიან თქვენს მიმართ მამრობითი სქესის წარმომადგენლები. არა, აქ ჩანს, რომ არა. მამრობითი სქესის ადამიანები, მამაკაცები თქვენ ცხოვრება, მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში უფრო გართობისკენ არის მიდრეკილი, რაც თქვენ ყოველთვის, თქვენი ურთიერთობის აი ესეთი დამაბრკოლებელია. ვნახოთ, აბა შეხვდებით თუ არა თქვენ ცხოვრებაში ბოლოსდაბოლო სერიოზულ ადამიანს. ვიღაცა გიშლით ხელს, თითქოს ვიღაცა გთარსავთ. ვინ არის ეს დედა ქალია, დედა, რაღაც ესეთი ასაკოვანი ქალია. ასაკოვანი ქალი, რომელიც ძალიან ისე კლიმატს ცვლის ცხოვრებაში. ეხლა ამჯერად არის მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში და აი ეს ქალბატონი სწორედ აი ამ მამაკაცის ცხოვრებაში ცვლის კლიმატს, კი ბატონო, თქვენთან მიმართებაში ეს ქალბატონი რაღაც ცოტა ნეგატიურად არის და მამაკაციც ამასთან დაკავშირებით ორჭოფობს, არ იცის რა ქნას, მას თავისი ჯგუა არ აქვს, რატომ იცით? ამბან მამაკაც რომ გული და სული თუ ყვარდეთ, ხო, ის არავის არ დაუგდებდა ურს, არავის არ დაუგდებდა, ის იმოქმედებდა ისე, როგორც თავისი გული კარნახობს. ამიტომ დაფიქრება გმართებთ თქვენ ამ პიროვნებასთან. ეხლა მე მაინტერესებს ოშო ზენტაროს აზრით, ოშო ზენტაროს ინფორმაციით, თქვენი იღბალი მაინტერესებს მე, თქვენი იღბალი. მოდი ვნახოთ, ჯერ კიდევ ამას შევეკითხოთ სამი არკანით, თქვენს იღბალს როგორ ხედავს? სამი არკანით თქვენს იღბალს როგორ ხედავს? გადასარევი. ამას შეხედეთ. იღბალი, ნუ გიმართლებთ ყველაფერში. მომავალში ნახეთ. ვისაც ბავშვი უნდა და არ ყავს, გეყოლებათ შვილი. ვისაც დაოჯახება უნდა და ოჯახი არ ყავს, გეყოლებათ ქმარი, შვილები. და ვისაც ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება უნდა, მასაც ეშველება, რა თქმა უნდა, და მშვენივრად იქნება. მხოლოდ მუშაობით, ისე არა, მხოლოდ მუშაობით მიაღწევთ ფინანსურ კარგ მდგომარეობას. აი ესეთი პროგრამა შედგა ჩემოკარგებო თქვენთვის. ძალიან კარგი პროგრამა მომავლისთვის, იღბლიანობა თქვენ ცხოვრებაში. აწყოში, ესა წარსულში და აწყოში რა იღბალიც ქონდათ, ბევრად უფრო კარგი იღბალი გექნებათ მომავალში. აი ეს არის თქვენი იღბლიანი სამი არკანი. დასკრინეთ, შეინახეთ. ეს იქნება თქვენი გზამკვლევი მომავალში. შეინახეთ მობილურებში და არავის არაჩვენოთ. ეს იყოს თქვენი საიდუმლო. ნახეთ, როგორია. აი, ასე გამოიყურება თქვენი პროგრამა სამომავლო. გმადლობთ, რომ მიყურეთ, გმადლობთ, რომ მომისმინეთ და ჩემთან ერთად იყავით. დალაიქეთ ვიდეო. გამოთქვით თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, თქვენი მოწონებით, თქვენი დალაიქებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343, ვიმეორებ 599577 343, დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი უშუალოდ ტაროსთან, მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი და თქვენი შეკითხვის გამჟღერებელი, ასე ვთქვათ, თქვენ შეკითხვას გავაჟღერებ ტაროს მიმართ. მოკლედ ასე ხდება პერსონალური ტაროს გაშლა. თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343, ვიმეორებ 599577 343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისმფარველობა, რის გარეშეც წარმოუდგენელია ჩვენი ბედნიერად ყოფნა და სამომავლოდ იღბალი და ბედნიერება. მომავალ შეხვედრაზე.